ბავშვობისა კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, შემოგვეთნეს სტუმრები. ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლის კირიალისას ხელმძღვანელი ლელა ურუშაძე და ანსამბლის უფროსი თაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი ირაკლი ჩაკვეტაძე. დილობშვობისა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. არჩილ ჩაკვეტაძე, მოდის ვიხდი. ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვერთდით. შევახსენოთ მაყურებელს რომ 21 დეკემბერს თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში შედგა თქვენი კონცერტი და სწორედ ამ კონცერტის შესახებ გვინდა რომ გესაუბროთ. რა რეპერტუარი წარსდგით მაყურებლის წინაშე, რაც შესთავაზეთ მაყურებელს? დილამშვიდობის, მოგესალმებით. 21 დეკემბერს შედგა ჩვენი საიუბილეო კონცერტი. 10 წელი შეუსრულდა ჩვენ სტუდიას კირიალესას და მართალია ძალიან მალე გაუვლიამათ წელს და პირველი თაობის ბავშვები უკვე გაზრდილები და დიდები არიან. ძალიან საინტერესო საღამო გამოგვივიდა ჩემი აზრით. წარმოდგენილიყო ყველა თაობის წევრები და შესრულდა ტრადიციული ქართული საგალობლები და ქართული ფოლკლორი. ზოგადად თქვენი რეპერტუარი დიახ, საერთოდ ჩვენი რეპერტუარი მოიცავს ქართულ ხალხურ ტრადიციულ სიმღერებს და ტრადიციულ საგალობლებს. კირიალეს სიმღერა არსებობს? კი, კირიალეს არის სიმღერა. ჩვენ კირიალეს რატომ დავირქვით, ამას თავის ისტორია აქვს. პირველად როცა შევკრიბეთ, ჩვენ 7-8 ბავშვით დავიწყეთ თავის დროზე, როცა შევიკრიბეთ, დავიწყეთ რეპეტიციები. პირველი კონცერტი, რაც სადაც მოუწია კირიალესის ბავშვებს გამოსვლა, ეს იყო კონსერვატორიის მცირე დარბაზი. 2008 წელს ჩატარდა საშობაო სიმღერა გალობის კონცერტი და მიგვიწვიეს ჩვენც. იყო დიდების მოზრდილების კონცერტი, უმეტესად ბავშვთა ანსამბლები არისო წარმოდგენილი და მაშინ შეასრულეთ სიმღერა კირიალესა. ეს იყო პირველი სიმღერა, რომელიც ჩემო ბავშვებმა შეასრულეს სცენაზე და ამიტომ ანსამბლს დავარქვით კირიალესა. თქვენი იდეა იყო თავიდან ამ სტუდიის შექმნა, თუ როგორ დაიბადა? ამ სტუდიის შექმნაზე ვფიქრობდი, იმიტომ ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ლოტბარი ვარ, ყოველთვის ვფიქრობდი რომ ჩემი სტუდია შემექნა, იმიტომ რომ სხვადასხვა ადგილებში მუშაობდი, სკოლებში, ასე შემდეგ და ჩემი პედაგოგი გახლდათ ძალიან ცნობილი მგალობელი თინა თინჟვანია, რომელიც აღარ არის დღეს სამწუხაროდ და თინა თინი ყოველთვის მირჩევდა რომ გამეკეთებია ეს საქმე და დამეწყო და ეს სტიმული ძალიან დიდი იყო ჩემთვის და ნუ რა ვიცი გადავწყვიტე და გამართლა ფაქტია გამართლა კი იმიტომ რომ აი 21 დეკემბერს დავწმუნდი რომ გამართლა რა თაობის ანუ რა საკობრივი ზვარი არსებობს ან თუ არის საერთოდ ეს ზვარი თქვენ სტუდიაში თქვენ თვითონ უკვე ანუ ბავშვთა წარმომადგენელი აგი ყავს უკვე გაზრდილ შემდეგი თაობა ანუ პატარაობიდან კი 4-5 წლიდან ვიღებთ სტუდიაში ბავშვებს არჩი რა ასაკის იყავი როცა მიხვდი სტუდიაში და რა მოგცა ამ სტუდიამ მე ვიყავ 7 წლის და ამ სტუდიამ პირველ რიგში ძალიან ბევრი მეგობარი გამიჩინა. ლელა მასწავლებელი, რომელიც დედასავით არის უკვე ჩემთვის და რა ვიცი, დავდივართ ბევრ გასტროლებზე, ასე ვთქვათ, გვაქვს ბევრი კონცერტები, ვისწავლე ბევრი ქართული ხალხური სიმღერა, საგალობლები და ბევრი რამე შემძინა ცხოვრებაში. გასტროლებზე სადაც ხართ? იცით, საზღვარგარეთ პირველად წავედით ამ ზაფხულს ბულგარეთში, მაგრამ საქართველოს მასშტაბით რეგიონებში ხო? კი, რეგიონებში ექსპედიციაც ეს მნიშვნელოვანია ალბათ მათთვის, იმიტომ რომ დაუშვით იცოდნენ, როცა ღერი სიტყვაზე სვანურს ან არ ვიცი. აი სვანეთში ვიყავით ზუსტად პირველად ექსპედიციაში, იმიტომ რომ მე ვუთხარი აუხსენი მშობლებსაც და ბავშვებსაც, რომ მე ისე ვერ გადმოგცემთ თქვენი სვანურ სიმღერას, რასაც იქნახავთ თქვენი თვალით და მოისმენთქა და ძალიან კარგ ოჯახში ვიყავით ჩამგელიანებთან, არაჩვეულებრივ მოხუც ლოტბარებთან მქონდა მასტერკლასები და ძალიან საინტერესო ექსპედიცია გამოგვივიდა და არჩილ, აი თქვენ მინდა კითხოთ, ეხლა აღნიშნე რომ დავშვით ბევრი სიმღერა ისწავლე, ნუ დარწმუნებული რა ალბათ რომ საოცარი ატმოსფერო როცა რეპეტიცია გაქვთ კონცერტები გასტროლებზე, მაგრამ ამ ყველაფერს რაც ამ სტუდიამ შეგძინა, იგივე ამდენი სიმღერის შესწავლა, ხო და ეს რაღაც აბსოლუტურად სხვა მუხტის და სული შეძენა. აი ცხოვრებაში შეცახარ დავშ დაბადების დღეზე, ქორწილში წეულებაზე, თუ მღერი, თუ ღიღინებ, აი თუ ამ ყველაფერს შემდგომ ანახებს ხებსას, თუ ეს შემოიფარგლია მხოლოდ კონცერტზე და რეპეტიციაზე. დიახ, რა თქმა უნდა, ვცდილობ რომ ასეთ ადგილებში ვიმღერო. მიყვარს სიმღერა და ზოგადად ის საქმეა, რომლის კეთებაც მინდა საერთოდ. და ну концертებზე და გასაუბრებს. ვარჩილს ახლა დრო აღარ ძალიან დაკავებულია წელს, აი ძალიან რეპეტიციებზე ისე რომ ნაკლებად ახერხებს. რა წელს ხარ? 17-ის.
მაგრამ როგორც კითხოს გამონახავს ჩვენთან არის და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ბავშვები რომლებსაც ესე იგი რაღაც მიუღიათ ჩემგან და ანუ უყვართ მას გაითავისეს და მათი გახთა ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ლელა ისე ინტერესებს პატარები 4 წლიდან იღებთ ხო როგორც თქვი სადიდო სიმღერებს მღერიან ასე თქვა თუ გაქვს სპეციალურად მათთვის საბავშვო საბავშვო რეპერტუარს ვარჩევ რა თქმა უნდა და იმის მიხედვით ისინი ძიყვნენ კონცერტზე გამოვიდნენ ყველა იყო წარმოდგენილი ყველაზე პატარების ჯგუფი რომლებმაც სექტემბერში დაიწყეს ხოლოდ ან ხოლოდ მეცადინეობა ისინი წარსგნენ პატარებიც ორი სიმღერით როგორც შეძლეს არჩილ თქვენას გვეტყვით აი კონცერტის შესახებ რა შეასრულეთ კონცერტში შევასრულე მე ძველი რეპერტუარები ძირითადად და რამოდენიმე ახალი, იმიტომ რომ როგორც მოგახსენებთ, ხალბატონელა არ დავდივარ ამ ბოლო დროს, როცა გამომნახავ მარტო მაშინ მიდივარ და ხოლო კონცერტმა ისე ძალიან კარგად ჩაიარა. ემოციურად. ქორეოგრაფიც გყავთ ხო როგორც? არა, ქორეოგრაფი არ გყავს. ეს სიმღერაზეც იყობული. დიახ, აი ესე ხდება. კი. ვუფრო ბუნებრივიც გამოდის ამ ეტაპზე რამდენი წევრი ყავთ ამ ეტაპზე ანსამბლში თუ სტუდიაში სტუდიაში გითხარი და ანსამბლში არის 16 წევრი მოქმედ ანსამბლში უკვე მეორე თაობა ეს ანსამბლი და მთლიანად სტუდიაში არის 50-მდე ბავშვი ნუ რა სტუბი როგორც რა მოიჩვენე 7 ბავშვს დავიწყეთ 10 წლის წინ მასშტაბური სტუდია ქონდა 7-დან 50-ზე ხუით ლოგიკურად ნიშნავს იმას რომ ძალიან გაამართლავთ თქვენ პირველმა იდეამ და ბავშვის შედეგით ყოფილი ალბათ მშობლები და ბავშვები, თორე ისევ ვერ გამრავლდებოდა თორე. კი, რა თქმა უნდა. ხა, ახალი წელი, ახალი სეზონი, ასე ვთქვა და ალბათ გეგმების გეგმა და ახალ სეზონზე ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს. პირ ჩვენ ტრადიცია შარშან დავიწყეთ ეს ტრადიცია 2 თებერვალს 16 კერესელიძის ხსენების დღეს მივდივართ კიკეთში, 16 კერესელიძის სახელობის ტაძარში წირვაზე ვგალობთ. წელსაც თებერვალში ვაპირებთ, ისევ წავიდეთ წირვაზე ვიგალობოთ. დისკს წერთ მეორე, პირველი ერთი დისკი ჩაწერილი გვაქვს. მეორე დისკს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის დახმარებით ვიწერთ და მადლობა მინდა ფოლკლორის ცენტრს გადაუხადო ამისთვის. გაზაფხულზე ვგეგმავთ დისკის პრეზენტაციას. გადასარევს გისურვებთ და გილოცავთ დამდეგ შობა. დიდი მადლობა თქვენც ასე. მე არაერთ წარმატებულ კონცერტს გასტროლ და შედეგებს გისურვებთ რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. გილოცავთ. შეგახსენეთ რომ სტუდიაში საუბრობდნენ ბავშვთა ფოლკლორული ანსამბლის კერიალესას ხელმძღვანელი ლელა ურუშაძე და უფროსი თაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი არჩილ ჩაკვეტაძე.